მოქალაქეების ოცნება კონტროლის პალატის ჩარჩოებში მონიტორინგის სამსახური გენერალურ პროკურატურას მიმართავს და აცნობებს, რომ შესაძლოა კოალიციამ ამომრჩევლების მოსყიდვა განახორციელა. საქმე ეხება ქართული ოცნების მიერ დარიგებულ ბუკლეტებს, რომლეზეც მოსახლეობა საკუთარ ოცნებებს წერდა. მონიტორინგის სამსახური მიიჩნევს, რომ მხარდაჭერის სანაცვლოდ ოპოზიციური პარტია მოსახლეობას ოცნებების მატერიალიზებას პირდება. მაკონტროლებელი განმარტავს, რომ სახეზია სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, ამომრჩევლის მოსყიდვა. კონტროლის პალატა მიმართავს, მთავარ პროკურატურას დაინტერესებს ამ ფაქტით მისი შესწავლა და რეაგირება მოახდინოს.